მოგესალმები ბატონო ერმეს. მოკლედ ეხა ვაპირებ იგივე XFS-ის გაკეთებას ორი ხელით და ნახოთ აბა რამდენ შევძლებ 55 კილომი და გავაკეთო დაახლოებით 15-მდე. ну მე მეტი შემიძლია მაგრამ დღეს რამდენს გავაკეთებ სრულ დეოს არ გაჩვენებს 10-დან გამომდინარე ჯერ 15 გააკეთე შენ და მე რა მთლიან ვიდეოს დავდებ ასე რომ კარგად ადევნე ხალხური მე რა შემიძლია და მე შენ გიწევ შეგიძლია იგივე წონა გააკეთო, შეგიძლია ცოტა მეტი გააკეთო, მეტი რაოდენობით. ნახოთ რა შეგიძლია. როიძახი, მაგარი ბიჭი ვარო, აბა, მაჩვენე. შენი სიმაგრე. თელი ვიტამინები ამაში. ერთ ვარჯიშზე რა, საკმარისია.